ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. თბილისის ყოფილი მერი დავით ნარმანია სემეკის წევრობის კანდიდატა წარდგენასთან დაკავშირებით პირველ კომენტარს საქმის კურსთან აკეთებს. უნდა აფინანსებდეს თუ არა ბიუჯეტის ფული დაფინანსებული საზოგადოებრივი მაუწყებელი სტარტაპებს. მაუწყებლობის შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებები პარლამენტმა მეორე მოსმენით მიიღო. რომან კაკულია რამდენიმე წუთში საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და ამას ბექაბაციკაძე წარმოგიდგენთ. გვიყურებთ TV პირველს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. უნდა აფინანსებდეს თუ არა სტარტაპებს საზოგადოებრივი მაუწყებელი იმ დროს, როდესაც ქვეყანაში უკვე მოქმედებს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო და საპარტნიორო ფონდი, რომელიც სტარტაპების დაფინანსებას ისედაც უზრუნველყოფს. ბოლო რამდენიმე დღეა საზოგადოებაში არ წყდება დისკუსია საზოგადოებრივი მაუწყებლის კანონის ირგვლივ, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში რიას აუცილებლობაზე გამუდმებით ვსაუბრობთ და ასევე იმაზე, რომ გახსნილდეს კანონპროექტების განხილვის ვადები. მაუწყებლობის შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებები 85 ხმით 6-ის წინააღმდეგ მეორე მოსმენით პარლამენტმა უკვე დაამტკიცა. მმართველი უმრავლესობა თანახმაა, რომ მაუწყებელი არა მხოლოდ სტარტაპებს აფინანსებდეს, არამედ დღის განმავლობაში კომერციული რეკლამას განათავსოს. სალომე მეცხვარიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. სალომე, შუადღემშვიდობის გისმენთ. ბექ ამ წუთებში მაუწყებლის შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები საქართველოს პრეზიდენტს ხვდებიან. შეხვედრა გაიმართება თავად საზოგადოებრივი მაუწყებლის წარმომადგენლებთანაც. არასამთავრობო ორგანიზაციებს შენიშვნები აქვთ კანონპროექტთან დაკავშირებით, რომელიც პარლამენტმა უკვე მეორე მოსმენით მიიღო. კანონპროექტით ცვლილება რამდენიმე საკითხს ეხება. კონკრეტულად რა საკითხებს ეხება ცვლილებები და რასთან დაკავშირებით აქვს შენიშვნები არასამთავრობოებს? ბექა, ცვლილებები რამდენიმე მიმართულებით იგეგმება, მათ შორის მაუწყებლის შესყიდვები, ბიუჯეტი, კომერციული და სოციალური რეკლამის განთავსება. კანონპროექტით საზოგადოებრივ მაუწყებელს შესაძლებლობა ექნება დააფინანსოს სტარტაპები, გაზარდოს კომერციული რეკლამის დრო და გარკვეული მომსახურებები ტენდერის გარეშე შეიძინოს. მაგალითად, საზოგადოებრივი მაუწყებლის პროდუქციის არანაკლებ 25%-ისა დაეთმობა კერძო სამართლის იურიდიული პირების პროგრამებს, რომელთა შესყიდვაზე არ გავრცელდება სახელმწიფო შესყიდვების შესახებ კანონი. ამავე კანონპროექტით იზრდება კომერციული რეკლამის მოცულობა, ის დღე-ღამის განმავლობაში არ უნდა აღემატებოდეს 60 წუთს ნათლად დღეს არსებული 30 წუთისა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში მიიჩნევენ, რომ კანონპროექტში გაწერილი ცვლილებები მედია გარემოზე უარყოფითად აისახება. IDFI-ში კი ამბობენ, რომ თუ საზოგადოებრივი მაუწყებელი კომერციულად მომგებიან ტელევიზიად ყალიბდება, მაშინ სახელმწიფო ბიუჯეტიდან ყოველწლიურად 45 მილიონი ლარით არ უნდა ფინანსდებოდეს. მაშინ მიიღებენ დაფინანსებას, მთლიან დაფინანსებას ბიუჯეტიდან, შევიდნენ პირდაპირ კონკურენციაში მედია ბაზარზე და იბრძოლონ იმისთვის, რომ მოიპოვონ ნდობაც, მოიპოვონ ასე ვთქვათ სარეკლამო დაფინანსებაც და იყვნენ ისეთივე პირობებში, როგორშიც არიან სხვა კერძო მაუწყებლები. მაშინ რა თქმა უნდა იქნებოდა ეს გასაგები, მაგრამ თან გარანტირებული დაფინანსება, თან ასე ვთქვათ კომერციული ბაზრის რაღაცა ნაწილის წაღება და თან სასათხოვრო პირობები, ეს არ არის რა თქმა უნდა ის გზა, რომელიც ჩვენს მედია გარემოს უკეთესობისკენ წაიყვანს. ცვლილებების თანახმად საზოგადოებრივ მაუწყებელზე შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონი კონტენტთან დაკავშირებულ შესყიდვებზე აღარ გავრცელდება, რაც ზრდის კორუფციის რისკს. ასევე მაუწყებელზე გაიზარდა სარეკლამო დრო და სპონსორობის განთავსების შესაძლებლობა. საზოგადოებრივ მაუწყებელს ბიუჯეტიდან მზარდი და სტაბილური შემოსავალი აქვს. მისი ისედაც მწირ სარეკლამო ბაზარზე შემოსვლა მნიშვნელოვნად დააზარალებს კერძო ტელევიზიებს. კანონპროექტზე შენიშვნები აქვთ ეკონომისტებსაც. საქმის კურსთან ეკონომისტი გიორგი პაპავა აცხადებს, რომ გაუგებარია რატომ უნდა დააფინანსოს მაგალითად სტარტაპების საზოგადოებრივმა მაუწყებელმა, რომელსაც მსგავსი ტიპის გამოცდილება და ფუნქცია არ გააჩნია. ამასთან მისი თქმით, ქვეყანაში უკვე არსებობს ინსტიტუტები, რომლებიც ამ საქმიანობით არიან დაკავებული, შესაბამისად ფუნქციების დუბლირება ხდება. სხვათა შორის, სწორედ სტარტაპების დაფინანსებისთვის შეიქმნა თავის დროზე თბილისის მერიაში მეწარმეობის განვითარების ცენტრი, რომელიც რამდენიმე თვეში სწორედ ამ მიზეზით ფუნქციების დუბლირების გამო დაიხურა. ტრაგიკულია, რომ ზოგადად ამ თემაზე დისკუსია გვაქვს,
საუბრობთ უწყებაზე, რომელმაც ერთი წლის წინ ვერ გაარკვია თავისი შემოსავლების რა ნაწილს იხდიდა ხელფასებში და ამაზე ჰქონდათ დიდი დისკუსია. შესაბამისად, მსგავსი ფინანსური კომპეტენციის მქონე უწყება რაიმე ფორმით ჩართული იყოს სტარტაპების დაფინანსებაში არის სრული აბსურდი, იმიტომ რომ არც ფუნქციურად, არც კომპეტენციებით, არც უნარებით, არც მიკერძოებულობით თუ ასე შემდეგ მათ არ აქვთ იმის ან უნარი, ან ცოდნა, ან გამოცდილება, რომ გადაწყვიტონ რომელი სტარტაპი დააფინანსონ და რომელი არა. სახელმწიფოში ამისთვის არსებობს ცალკე უწყება, რომელიც ავად თუ კარგად ამ ფუნქციით არის აღჭურვილი. საქმის კურსი ასევე საუბრა კანონპროექტის ერთ-ერთ ავტორს უმრავლესობის წევრ ზეკა ბესელიასაც. როგორც მან ჩვენთან საუბარში აღნიშნა, კანონპროექტი 1 წლის განმავლობაში მუშავდებოდა და მასში ჩართვა ნებისმიერ პირს შეეძლო. შესაბამისად, დღეს შენიშვნებზე საუბარი მისთვის გაუგებარია. ამასთან ბესელია არ იზიარებს პრეტენზიებს კანონპროექტთან დაკავშირებით და ამბობს, რომ კანონპროექტი შესაბამისობაშია საერთაშორისო სტანდარტებთან. ერთი პუნქტი დაასახელოს ვინმემ, რომელიც ეწინააღმდეგება რომელიმე საერთაშორისო პრინციპს და რომელიც არის აკრძალული. ჩვენ ამ პროექტის მუშაობის დროს სამუშაო ჯგუფში, რომელშიც ძალიან ბევრი ადამიანი იყო ჩართული, სამჯერ მივიღეთ ევროპის მაუწყებლთა კავშირის, რომელიც აერთიანებს ძალიან ბევრ ქვეყანას. მივიღეთ დასკვნა 3 ექსპერტისა და 3-ვე არის დადებითი. მაუწყებელს აქვს ისედაც რეკლამა და საუბარია შეზღუდულ დროზე, დილით და შუადღის პერიოდში, ასევე შეზღუდული რაოდენობით დამატებით შესაძლებლობის მიცემაზე, რაც არის სტანდარტი, რაც არის საერთაშორისო პრაქტიკა და რაც არაფერს არ უშლის ხელს და ვერანაირ გავლენასარეკლამო ბაზარზეც ვერ მოახდენს. უნდა ითქვას, რომ კანონპროექტს ეწინააღმდეგებიან კომერციული მაუწყებლებიც, მათ მიმართეს პარლამენტს უარი თქვან მაუწყებლობის შესახებ კანონში ამ ცვლილებების შეტანაზე, რომელიც ეხება კონკრეტულად საზოგადოებრივ მაუწყებელში სპონსორობისა და რეკლამის დაკანონებას. განცხადებაში ნათქვამია, რომ შეზღუდული სარეკლამო ბაზრის პირობებში ცვლილება უარყოფით გავლენას იქონიებს კერძო მაუწყებლების მდგრადობაზე. საქმის კურსი შეეცადა მოეპოვებინა თავად მაუწყებლის კომენტარიც, თუმცა მათ ამაზე უარი განაცხადეს. დღეს გამოქვეყნდა საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის ვასილ მაღლაფერიძის ინტერვიუ საზოგადოებრივი მაუწყებლის ვებგვერდზე, სადაც ის აცხადებს, რომ დამატებითი რეკლამიდან თანხები საზოგადოებრივ მაუწყებელს სჭირდება, რადგან მომავალ წლებში ტელევიზიას რთული ფინანსური მდგომარეობა ექნება. მისი თქმით, უნდა აშენდეს ტელევიზიის ახალი შენობა და ტელევიზიას ეკონომიურად ცხოვრება მოუწევს. სწორედ რეკლამიდან მიღებული ეს მცირე შემოსავალი გვინდა მივმართოთ თანამშრომლების ანაზღაურების მატებისგენ, ამბობს ვასილ მაღლაფერიძე. ის რომ ჩვენ თითქოს სარეკლამო ბაზარს ვანგრევთ არის სრული აბსურდი. გასაკვირი და არაბუნებრივი ის იქნებოდა კერძო არხების მფლობელები და მათი მხარდამჭერები პირველი არხის გაძლიერებისა და განვითარებისთვის რომ იღწოდნენ. მათ ცხადია არ აწყობთ მედია ბაზარზე კონკურენტუნარიანი საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელიც მაყურებელს წაართმევთ და ურჩევნიათ პირველი არხი იყოს სუსტი. რა ბაზრის ნგრევაზე შეიძლება იყოს საუბარი, როდესაც ჩვენ ვითხოვთ რეკლამის განთავსების უფლებას მხოლოდ დილით და შუადღით და ისიც შეზღუდული დროით. პირველ არხს რეკლამის განთავსების უფლება არ ექნება საღამოს 6-დან 12 საათამდე. პრაიმ ტაიმში, როდესაც ყველაზე მეტი მაყურებელი ჰყავს ტელევიზიებს, სადაც მოდის რეკლამის ლომის წილი და როდესაც რეკლამა ყველაზე ძვირი ღირს. მაუწყებლის შესახებ კანონპროექტის ავტორები უმრავლესობის წევრები არიან. საინტერესოა, რომ შენიშვნები თავად ავტორებასაც აქვთ, მაგალითად ნინო გოგუაძეს. აღსანიშნავია ისიც, რომ კანონპროექტს მხარი არ დაუჭირა დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა. მათ კონკრეტული შენიშვნები აქვთ, რომლის გამოსწორებასაც ითხოვენ. ამასთან ოპოზიციის წარმომადგენლები მიმართავენ პრეზიდენტს კანონპროექტს ვეტო დაადოს. მადლობა სალომე მეცხვარიშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში და რომან კაკულია გვერდება სასაუბრო თემაზე პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე შუადღე მშვიდობის ბატონო რომან მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისათვის თქვენი კომიტეტის პოზიცია როგორია თქვენი შეფასება პირადი დღეს რა გამოწვევების წინაშე დგას საზოგადოებრივი მაუწყებელი და პასუხობს თუ არა ესრულებები ამ გამოწვევებს და მოაგვარებს თუ არა პრობლემებს რომელზეც დღეს ვასილ მაღლაფერიძე სხვათა შორის საუბრობს და თქვენი კომიტეტის პოზიცია რატომ არ დაუჭირეთ ხარი კანონპროექტს დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, იმიტომ რომ ჯერჯერობით თითქმის თქვენმა კომენტარებმა უბრალოდ რათა ეთერში გავიდა თითქმის ყოვლის მომცველი იყო ეს და ბევრი არგუმენტი თქვა და მე შევეცდები ძალიან მოკლედ ყველასთან მიმართებაში ვთქვა ის
თუ რა არის ძირითადი პრინციპი ჩვენი კომიტეტის, ჩემდამი დაქვემდებარებული კომიტეტის. აქ ახლა ითქვა საერთაშორისო გამოცდილებაზე. საერთაშორისო კანონმდებლობასთან ჰარმონიზაციის კუთხით მე ერთ-ერთი ადამიანი ვარ, ვისაც მე მგონი დიდი გამოცდილება მაქვს ამ თემაში და ჩვენ როდესაც საერთაშორისო კანონმდებლობასთან ჰარმონიზებაზე ვლაპარაკობთ, ვადებს იმიტომ ვადგენთ ხოლმე, რომ ყოველთვის ვითვალისწინებთ დღევანდელ კონტექსტს და როდის შეიძლება იყოს საქართველოს მზად ამა თუ იმ სფეროში, ამა თუ იმ კანონმდებლობასთან დაახლოებისათვის. ეს ახლა ყველა ადამიანმა იცის, ვისაც უმუშავია საერთაშორისო კანონმდებლობასთან ჰარმონიზების კუთხით, ამიტომ ასე ცალსახად საერთაშორისო პრაქტიკაში რაიმეს არსებობა არ ნიშნავს, რომ ეს რელევანტურია ჩვენი დღევანდელობისათვის. რაც შეეხება იმას, თუ რას ეყრდნობა ჩვენი კომიტეტის პოზიცია. მე შევახსენებ ყველას, რომ მე წარმოვადგენ ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტს. რას ნიშნავს ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის მთავარი ამოცანა? ჩვენ აუცილებლად უნდა ვიყოთ შესაბამისობაში ჩვენს მიერ გაცხადებულ მთავარ ეკონომიკურ კონცეფციასთან. და ეს რა არის? ჩვენ ვამბობთ, რომ იმ გამოწვევების ქვეყანაში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, არ იფიქროთ ეხლა რომ შორიდან ვიწყებ ზუსტად მიდა საკითხთან მივიდე. იმ გამოწვევების მქონე ქვეყანაში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ჩვენ გვაქვს ერთადერთი გამოსავალი, გავხდეთ საინტერესო დანარჩენი მსოფლიოსთვის, შევქმნათ აბსოლუტურად უნიკალური საინვესტიციო გარემო და ამ საინვესტიციო გარემოს აქვს ორი მნიშვნელოვანი სიტყვა. ეს არის სამართლიანი საინვესტიციო გარემო, ანუ სადაც სამართალი არის პირველი და არსებობს ჯანსაღი კონკურენცია, რომელიც თავისუფალია ყოველგვარი გამონაკლისებისაგან და ორმაგი სტანდარტებისაგან. აქ პრინციპს აქვს მნიშვნელობა. მე ერთი სიტყვით არ მეპარება ეჭვი იმაში, რომ რაც ბატონმა ვასილმა ბრძანა, არ მithქვამს, რომ ეს დაანგრევს ახლა კომერციულ ტელევიზიებს და ახლა ამის შემდეგ ისინი ფუნქციონირებას ვერ შეძლებენ. რა თქმა უნდა, იქნება ეს მათთვის დანაკლისი, მაგრამ პრინციპი არ არის სწორი და ჩემ კომიტეტს ვალდებულება აქვს ჩემი აზრით, რომ ეს თქვას და ამ პოზიციაზე ანუ თავარი ასე თქვა და არასამართლიანი გარემო და არაკონკურენტული გარემო შექმნა. ხო ბატონ რომან, ანუ როდესაც საუბრობთ ჩვენ სარეკლამო ბაზარზე 87 მილიონი იყო ეს 16 წელს შემოსავლელი მთლიანი. 45 მილიონიან ტელევიზიას როცა უნდა რომ თქვა, ამ 87 მილიონი გასაგებია რომ თქვა ვასილ მაღროფეძემ თქვა რომ ეს იქნება კოღოს ნაკბენი, თქვა სარეკლამო ბაზრისთვის ეს შემოსავლების წამოღება, მაგრამ არც ეხა სარეკლამო ბაზარია თქვა ნიანგის ნაკბენი, 87 მილიონის საკმაოდ მწირი ბაზარია ამ შემთხვევაში. ანუ არაკონკურენტული გარემო იქნება, ეს იყო ამოსავალი თქვა თქვენი არ მხარდაჭერის. ასე სწორად გავიგეს. ჩემთვის თავარი იყო პრინციპი და ეხლა კოღოს ნაკბენი იქნება თუ რომელიმე სხვა მწერის, მე ვთქვი რომ ეს არ არის ახლა იქნებიან განსაკუთრებით დიდი ტელევიზიებისათვის ეს არ იქნება დამაგრეველი, არც თქვენი ტელევიზია შეწყვეტს ფუნქციონირებას და რამოდენიმე სხვაც, მაგრამ ახალი დამწყებებისთვის იქნება პრობლემატური, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პრინციპია აქ ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ თუ დავუშვით ეს პრინციპი ახლა ხვალ და ზეგ სხვადასხვა შემთხვევები დაგვიდგება, როდესაც ორმაგი სტანდარტის წინაშე აღმოჩნდებით და მე მგონი მაქვს ვალდებულება ჩემი კომიტეტის შინაარსთან გამომდინარე, რომ ამ პოზიციაზე ვიყო და ეს იყო ჩვენთვის მთავარი. რაც შეეხება სტარტაპებს, იქაც ვთქვი და გავიმეორებ, რომ მე არ შემიტანია ეჭვი იმაში, რომ ტელევიზია განიცდის ალბათ საჭიროებას იმ პროდუქციის შექმნის, რომელსაც აქვს ალბათ შექმნის პერსპექტივა და მათ ამის საჭიროება აქვთ. არც არავით არის რაღაცა განსხვავებული აზრები გამომითქვამს იმასთან დაკავშირებით და ვთქვი, რომ ასეთი ტიპის და ნებისმიერი სხვა ტიპის ბიზნეს საქმიანობა, რომელსაც პერსპექტივა გააჩნია, მაგრამ ამ იდეის ავტორებს არ აქვს შესაბამისი თანხები იმისათვის, რომ ეს იდეა განახორციელონ, ასეთი ტიპის პრობლემების მოგვარებისათვის ერთგვაროვანი მიდგომა თუ არ იქნება ქვეყანაში, შემდეგ აქაც ორმაგი სტანდარტებთან მოგვიწევს ჩვენ შეჭიდება, სხვადასხვა სფეროებშიც გაჩნდება ასეთი იდეები და მე სათქმელი არ გვექნება ძალიან მკაფიოდ ერთგვაროვან მიდგომას ვერ გამოვიჩეთ. აქაც ეს იყო ჩვენი კომიტეტის მთავარი პოზიცია და რა ეჭვის შეტანა იმასთან დაკავშირებით, რომ იმ სფეროში რაღაც ინტელექტუალური სფერო ქვია არსებობს თუ არა, დაუშვათ რაღაცა პროდუქციის შექმნის საჭიროება. ამიტომ ის რომ ეხლა სხვადასხვა ინტერესთა ჯგუფებს, სხვადასხვა არ ვიცი მე შეიძლება რაღაცა შექმნის სხვა გზებიც არსებობს და ამ დავამთავრებ თუ შეიძლება. თუ შეიძლება, როდის გეხდით რა, დავამთავრებ თუ შეიძლება, ის თქმა უნდა ეს მნიშვნელოვანია. ის რომ სხვადასხვა ინტერესთა ჯგუფებს, სხვადასხვა ადამიანებს, პიროვნებებს შეიძლება გქონდეთ ძალიან კაფეოდ ჩამოყალიბებული მიზანი, მიმართულიც კი
დაუშვათ საზოგადოებრივი მაუწყებლის წინააღმდეგ შეიძლება ასეთ რამე არსებობდეს, მაგრამ მე ეს არ მაძლევს უფლებას იმისათვის, რომ ჩემი პოზიცია არ შევინარჩუნო იმ ლოგიკიდან გამომდინარე, რომელიც მე მაქვს და ყველას მოუწოდებ თუ შეიძლება ამ გათანაბრებას სხვადასხვა არგუმენტებისა და мотивაციების ადამიანების ნუ გააკეთებენ ცოტა სიღრმისეული ანალიზის გარეშე, იმიტომ რომ მე არასოდეს შემიტანია ეჭვი საზოგადოებრივი მაუწყებლის мотивაციებში, მე ყოველთვის მინდოდა მათი აი ამ არგუმენტების შესაბამისობა მომეძებნა იმ ძირითად პრინციპებთან, რომლის დაცვას მე მევალდება. ამის შორს მე არასოდეს არ ვწავს სულ და მათაც მოუწოდებ, რომ ამ ჩარჩოში ჩაჯდნენ, მე საკუთარი გუნდის წევრებსაც მოუწოდებ, რომ ეს პროცესი აღიქვა როგორც იმ ჯანსაღ პროცესად, რომელიც აჯანსაღებს მხოლოდ პარლამენტს, იმიტომ რომ პარლამენტია ის ადგილი, რომ ყველა ინსტიტუციიდან განსაკუთრებით, სადაც მთავრობა ფულს ხარჯავს, ჩვენ უნდა ვიყოთ მთავარი ფილტრი იმ სწორი გადაწყვეტილებების, რომელიც ქვეყანას სასიკეთოდ შემდეგ გამოადგება. სწორი გადაწყვეტილება ეს ფარდობით იცნება, ამას უმრავლესობა წყვიტავს. განსხვავებულობა მოსაზრებათა არავითარი ტრაგედია არ არის. მე ვხსნი ჩემი პოზიციის პრინციპებს, სხვამაც ახსნას თავისი პოზიციის პრინციპები, შემდეგ უმრავლესობამ გადაწყვიტოს როგორ უნდა ვიაროთ და ასე გაგრძელდება ეს ცხოვრება. ბატონო, ინიციატორებში როგორ აღმოჩნდით კანონპროექტს? განარჩენი ახლა სხვა რა უნდა ვთქვათ? ბატონო, ინიციატორი თქვენც ხართ ამ კანონპროექტს. კი ბატონო, ეს იყო ის შემთხვევა, როდესაც ჩვენ კანონპროექტის ინიციირება გავაკეთეთ, იმიტომ სწორედ რომ მეც იმ ადამიანთა რიცხვში ვარ, რომელსაც მინდა რომ ძალიან ჯანსაღი, სამართლიან პრინციპებზე დაფუძნებული საზოგადოებრივი მაუწყებელი ვიხილოთ, მაგრამ ეს იყო სამუშაო ჯგუფი, რომელშიც ძირითადად ჩვენ მაშინ ვესაუბრებოდით საზოგადოებრივი მაუწყებლის წარმომადგენლებს, ხოლო როდესაც გადმოვიდა შემდეგ კომიტეტში ეს საკითხი, ამის შემდეგ მე გავხსნელი ძალიან ფართო დისკუსია სხვადასხვა ადამიანებთან, რომელსაც გამოიწვია ჩემი პოზიციის გარკვეული კორექცირება და შეცვლაც კი, რომელსაც აბსოლუტურად ამცხვენია მე, იმიტომ რომ სხვა ტიპის ინფორმაცია შემოვიდა ჩემთან, სხვანაირად შევხედე უკვე იმ ფაქტებს, რომელზეც შეიძლება განსხვავებული აზრი მქონდა და ჩამოვყალიბდი საბოლოოდ, როდესაც ყველა არასამთავრობო ორგანიზაციის, ყველა კერძო ტელევიზიის, მათ შორის საზოგადოებრივი მაუწყებლის პოზიციები, როდესაც მოვისმინე, საბოლოოდ შევჯერდი და ჩემი პოზიცია ჩამოვყალიბე ისე, როგორც გამოხატა ჩემი კომიტეტის უმრავლესობამ და ამის უკან დგას მხოლოდ სურვილი იმისა, რომ მაქსიმალურად სამართლიან გარემოში, მაქსიმალურად დიდი მხარდაჭერით შევიდეს ახალ ფუნქციონირებაში საზოგადოებრივი მაუწყებელი და მე ყოველთვის პოლიტიკურ ფასზეც ვფიქრობდი ამ ყველაფრის და მართლა არ მესმის ახლა ჩვენი გუნდისთვის თვითონ საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის ის პოლიტიკური ფასი, რომელიც ახლა ის იხდის ამ ყველაფერში, აბალანსებს თუ არა იმ შესაძლო სარგებას, რომელიც შეიძლება მან მიიღოს იმ რამოდენიმე მილიონისგან, რომელსაც დავუშვათ სარეკლამო ბაზრიდან აიღებს. მე მაგალითად, რადგან წერია რომ არანაკლებ 0.14 წლიანი შიდა პროდუქტისა ეკუთვნის საზოგადოებრივ მაუწყებელს, გაცილებით მეტი მხარდაჭერით ვიქნებოდი იმ იდეისაგან, რომ მათთვის გაგვეზარდა ეს თანხა, იმიტომ რომ თუ მართლა აქვთ მათ ეს საჭიროება, ოღონდ არა ამ პრინციპებით და ამ მექანიზმებით, რომელსაც ის ფიქრობს. არავითარი წინააღმდეგობა მე ვიქნებოდი პირველი მხარდაჭერი 10 კი არა 20 მილიონი გამოგვეღოთ თუნდაც მათთვის და ამის შესაძლებლობაც არსებობს და მომავალში განხილვას და ოღონდ ის იმიდგომით რომ თქვა საზოგადოებრივ მაუწყებელს 100 მილიონი კონდეს. კარგია იმიდგომით რომ თქვა მშპ შესაბამისად იქნება გაზრდილი ახლა მაგასაც ამ მიდგომას თუ ავიღებთ რომ როცა 100 მილიონი იქნება შესაბამისად მშპ-ც ქვეყნის იქნება აქედან გამომდინარე ბზარდი. ბატონო რომან, აი რა არის საჭირო უფრო კონკრეტულად და უფრო კონკურენტული საზოგადოებრივი მაუწყებლის ჩამოყალიბებისთვის, მაშინ თქვენი მოსაზრება მაინტერესებს. იმ თანხების სწორი მენეჯმენტი სწორად განკარგვა. მაგალითად, როცა სარეკლამო შემოსავლებზე ვსაუბრობთ, საზოგადოებრივი მაუწყება შეეძლო მიიღო ეს სპორტული ღონისძიებებიდან, გარკვეული თქვათ შოუებიდან სპონსორობით და ასე შემდეგ და 1,700,000 იყო 2016 წელს სულ შემოსავლები, თუმცა სპორტული ღონისძიებები, საქართველოს ნაკრების თამაშები, იგივე UEFA-ს ეგიდით გამართული ღონისძიებები, აქედან შეუძლია რეალურად რომ ტელევიზიამ თქვათ მეტი შემოსავალი მოიზრდოს. თქვენს ფიქრობთ თუ არა რომ აი სწორი მენეჯმენტის პირობებში და სწორად თანხების დახარჯვის პირობებში საზოგადოებრივი მაუწყებელი უფრო კონკურენტული ტელევიზია შეიქმნება. კიდევ რა სჭირდება საზოგადოებრივი მაუწყებელს ამ ბაზარზე კონკურენციის ამაღლებისთვის, სანდოობის მოპოვებისთვის პირველ რიგში? საერთოდ კონკურენტულობის აღქმასთან დაკავშირებითაც მე მეეჭვება რომ კონსენსუსი არსებობს ზოგადად საზოგადოება მთლიანად რასელი საზოგადოებრივი მაუწყებლისგან. თვითონ მენეჯმენტის ეფექტურობას რაც შეეხება, მე მგონია რომ ჯერ არ არის საკმარისი დრო, რა თქმა უნდა, გასული იმისათვის, რომ ჩვენ უარყოფითად შევაფასოთ მენეჯმენტი. ამისგან მე თავ შევიკავებ, იმიტომ რომ ერთი წელი არის დრო, მაგრამ ეს არ არის დრო, რომ დიაგნოზი დასვა საბოლოოდ და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ დავინახავთ იმ ძალიან კარგ გადადგმულ ნაბიჯებს იმ თანხის პირობებშიც კი, რომელიც მას გამოიყო. ჩემთვის მიუკერძოებელი საინფორმაციო პროდუქტი არის პირველი გამოწვევა,
რაც საზოგადოებას აინტერესებს. Რა თქმა უნდა, შემეცნებითი და გასართობიც არის ის შემოქმედელი კომპონენტები, რომელიც თლიანობაში ყურებადობას განსაზღვრავს ტელევიზიის, მაგრამ აქ ლაპარაკია იმაზე, რომ როდესაც შენ ამხელა თანხას იღებ და ამასთან ერთად გინდა რომ ჩაერიო სარეკლამო ბაზარში, რაც არ უნდა საერთაშორისო პრაქტიკა არსებობდეს და ხედავ რა მდგომარეობაში არიან სხვადასხვა მცირე ტელევიზიები, უბრალოდ ეს იწვევს იმ არასამართლიანობის განცდას, რომელიც ცუდი სიგნალია იმ ქვეყნისათვის, რომელსაც უნდა იყოს იდეალური, სწორედ კონკურენტული გარემოს ფორმირების პროცესში და უნდა იყოს იდეალური, რომელთაც დააბალანსებს ყველა სხვა ნეგატიურ გამოწვევას ამ ქვეყნად. ეს არის ჩემი მთავარი პოზიცია და კონკურენტულარიანი, რა თქმა უნდა, ის გახდება ჩემი აზრით, თუ ის შექმნის იმ მიუკერძოებელ საინფორმაციო გადაცემებს, იმ საინტერესო ток-შოუებს, რომელიც ყოველთვის სხვადასხვა ტელევიზიები, როგორც ხედავთ თქვენ, ჩვენ ქვეყანაში საკმაოდ ისე შეუმჩნევლად შემოიპარა დიქტატის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფორმა, რომელსაც ქვია საზოგადოებრივი აზრის დიქტატი. როდესაც შენ საზოგადოებრივი აზრის შექმნის სხვადასხვა ინსტრუმენტები არსებობს და როგორც კი შენ ამ საზოგადოებრივი აზრიდან გადიხარ, იმდუხად მარგინალურად ცხადები. ეს დასაგრევია, ეს ობიექტურმა ყველა იმბაზნობრივი ჯგუფის ინტერესთა გამოხატვის საინფორმაციო წყაროებით უნდა შეიცვალოს და საზოგადოებრივ მაუწყებელს აქ პირველ რიგში ეს ვალდებულება, იმიტომ რომ იმ ტელევიზიას, რომლის უკანაც კონკრეტული პოლიტიკური ძალა აქვს, მას ამ ვალდებულებას ვერ მოთხოვ, ის მუშაობს იმაზე, რომ გარკვეული მსოფლმხედველობა ჩაგინერგოს თავში და ამას ვერ გამორიცხავ. ამიტომ საზოგადოებრივ მაუწყებელია ის სწორედ, რომელსაც უნდა გამორიცხოს ეს და ადამიანებმა, ყველა მიზნობრივმა ჯგუფებმა საკუთარი აზრის გამოთქმა უნდა შეძლოს. ეს არის ჩვენი ქვეყნის მთავარი გამოწვევა, ჩემი აზრით და არა მეგაშოუ. თუმცა მეგაშოუს ყურებადობაში, რა თქმა უნდა, გარკვეულად მონაწილეობს, მაგრამ ეს კონცეპტუალური ხედვის საკითხი, ახლა ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. ხო, საზოგადოების არჩევის საკითხიც არის, რას უყურებს ეს მისი გადაწყვეტილება, ხო, საზოგადოების ნაწილი უყურებს იმას ძირითადად რაც აინტერესებს და შეიძლება ერთი ნაწილი თქვათ იყოს უფრო დიდი, ვისაც მეგაშოუ აინტერესებს, მეორე ნაწილი იყოს უფრო პატარა, ვისაც საინფორმაციო ანალიტიკური გადაცემები აინტერესებს. კი ბატონო, რომან, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. თუმცა ამასთან დიახ, დაასრულეთ და დაგემშვიდობებით. კი ბატონო, თუ დრო იწურება რამდენიმე წამი გაქვთ? არა, უბრალოდ მე ვიცი მათი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ ყურებადი თუ არ გახდა არხი, მხოლოდ საინფორმაციოს ისე ვერ მიიყვან იმ დონეზე, რომ მას დაუშვათ ყავდეს ის მაყურებელი და ალბათ საერთაშორისო პრაქტიკა ასეთი არ იყიდევაც. მე მაშინ ვეთანხმები მათ, მაგრამ ქართული კონტექსტი ისეთია, რომ ჩემი აზრით თუ ისინი საინფორმაციო და ток-შოუების თემას აიყვანენ თვისობრივად სხვა რანგში, მათი რეიტინგი გაცილებით გაიზრდება და ამ თანხების პირობებში შესაძლებელი იქნება ის და მომავალში შეიძლება ჩვენ ამ რეკლამის თემასაც დაუბრუნდეთ, როცა სხვა ტელევიზიები ფეხზე დადგებიან. მაგათი ტელე პირველი მეგაშოუებს აფლობს, თუმცა ჩვენი რეიტინგი იზრდება სწორედ იმის ხარჯზე, რაც თქვენ ახლა ახსენეთ. დიდი მადლობა, რომან კაკულია იყო საქმის კურსი პირდაპირ ეთერში, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. პრინციპში ევროპული მოდელის კონკურენციის სხვა პრინციპებს გადაგვს, მაგალითად BBC რო ავიღოთ, ის არ არის ორიენტირებული მაინც და მაინც კომერციული რეკლამის მოზიდვაზე, ის ორიენტირებულია ხარისხიანი და დამოუკიდებელი კონტენტის შექმნაზე. კარგით, მორჩეთ ამ თემაზე საუბარს, რადგან მომდევნო გადაცემებში სავარაუდოდ ჩვენი პროექტების ფარგლებში იქნება განხილვები, მით უმეტეს დღეს შეხვედრა არასამთავრობოებისა და საქართველოს პრეზიდენტის. ყველაზე ძალიან არ მომწონს, როცა საუბრობენ, რომ არასწორი მოლოდინების გამო გაფუჭდა ლარის კურსი, ასე ეხმაურება ბიზნესმენი თემურ ჭყონიას საქმის კურსთან. ლარის კურსის ბოლოდროინდელ გაუფასურებას თემურ ჭყონია საზოგადოებაში ნეგატიური მოლოდინების შექმნის საფუძვლად მთავრობის პოლიტიკას მიიჩნევს და პოლიტიკოსებს არაპროფესიონალური განცხადებების გაკეთებისგან თავის შეკავებას ურჩევს. თემურ ჭყონია საქართველოს ეროვნული ბანკის პოლიტიკასაც აფასებს და აღნიშნავს, რომ აღნიშნულ პროცესში სების სწორი პოზიცია უჭირავს. ყველაზე ძალიან არ მომწონს ერთი თემა, როდესაც საუბრობენ, რომ არასწორი მოლოდინების გამო გაფუჭდა ლარის კურსი. მაგრამ სახელმწიფოს მოვალეობას ხო მოლოდინების იდეოლოგია უნდა შექმნას, რომ მცდარი მოლოდინები არ ქონდეს. არავითარ შემთხვევაში არ უნდა აკეთებდეს არა პროფესიონალურ განცხადებებს პოლიტიკოსები. ყველა პოლიტიკოსს აქვს თავისი ცოდნის რაღაც სეგმენტი. ფინანსური ანალიზის კეთება უნდა გაკეთოს მხოლოდ ფინანსისტებმა. დღევანდელი ანალიზიდან გამომდინარე, მე მაინც ვფიქრობ, რომ სახიფათო არაფერი ისეთი არ იქნება. მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ კიდე გიმეორებთ, ეროვნული ბანკის პოზიცია არის ძალიან სწორი და ფინანსურად განათლებული, ესე ვთქვათ. განათლებული პოზიცია უკავიათ, იმდენ აი განათლებული სანდო პოზიცია უკავიათ ძალიან.
ის რომ საუბრობენ ეროვნული ბანკი უნდა ჩაერიოს რეგულაციებში, ეროვნულ ბანკმა იცის რომელ რეგულაციებში უნდა ჩაერიოს. ჩვენ კონსულტაციების დროს შევთანხმდით ჩემს კანდიდატურაზე, ახლა უკვე დადასტურებით შემიძლია გითხრათ, რომ ნამდვილად ვაპირებ CMX-ში მუშაობას. ეს განცხადება საქმის კურსთან თბილისის ყოფილმა მერმა დავით ნარმანიამ გააკეთა. მისი თქმით, გარკვეული პროცედურების შემდეგ ის CMX-ის წევრად გააგრძელებს საქმიანობას. ჩვენ საბოლოო კონსულტაციების დროს შევთანხმდით ჩემს კანდიდატურაზე. შესაბამისად, ახლა შეგვიძლია დადასტურებით გითხრათ, რომ ნამდვილად ვაპირებ CMX-ში მუშაობას. არის გარკვეული პროცედურები, რომელიც უნდა გავიაროთ, რაც გულისხმობს პრეზიდენტის მხრიდან წარდგენის შემდეგ უკვე საქართველოს პარლამენტის მიერ განხილვას და დამტკიცებას და ბუნებრივია ამ პროცედურებს გავივლი და შემდეგ უკვე შევდგები მუშაობას. სადგურების ზღვრული ტარიფების დამტკიცება ხვალამდე, ანუ 19 დეკემბრამდე გადაიდო. დღეს საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ თბოელექტროსადგურებისათვის სატარიფო განაცხადები განიხილა. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ეკონომიკის სამინისტროს ელექტროენერგიის სიმძლავრის ბალანსი ჯერ არ დაუმტკიცებია, ამ ინფორმაციის გათვალისწინების გარეშე CMX ტარიფს არ ადგენს. რამდენად მნიშვნელოვანი კომპონენტია თბოსადგურების მიერ წარმოებული ელექტროენერგიის ფასი სამოხმარებლო ტარიფში და დაეთანხმება თუ არა კერძო სექტორს CMX სატარიფო განაცხადები წარდგენილ ხარჯებში. ამის შესახებ მარეგულირებელი კომისიიდან ჩვენი ჟურნალისტი დავით ჯალღონი ესაუბრებს. მოგესალმებით. ზოგადად მიმდინარე წლის ბალანსის მიხედვით დაახლოებით 20% არის საქართველოში წარმოებული ელექტროენერგიის მოცულობაში თბოელექტროსადგურების წილი და მათი სატარიფო განაცხადების განხილვა CMX-ში, როგორც ახსენეთ, რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. თავად თბოსადგურების ტარიფების ცვლილებას ხშირ შემთხვევაში იწვევს ლარის გაცვლითი კურსი, რაც წლის განმავლობაში იცვლება. შესაბამისად, როგორც საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი აცხადებს, რომელიც ფლობს თავის მხრივ ორ თბოსადგურს, მათთვის მნიშვნელოვანია, რომ CMX-მა წლის განმავლობაში ყოველთვიურად გაითვალისწინოს გაცვლითი კურსის მერყეობა ტარიფში. ის ტარიფი კი, რომელსაც ხვალ გამოაცხადებს საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისია, ძალაში 1 წლით იქნება. გარანტირებული სიმძლავრის საფარსებთან დაკავშირებით, რაც იყო მთავარი პრობლემა, ეს იყო ამონაგების, ასე ვთქვათ, ოდენობის განსაზღვრა და ეს თავის დროზე კომისიამ დადებითად გადაწყვიტა და ამ შემთხვევაში პრობლემა არ აქვს ჩვენ, თუმცა არის მეორე ნაწილი, რომელიც უკავშირდება უფრო მყისიერად დასახვას კურსდაცვლილებისა, ასე ვთქვათ, სვლადი ოპერაციული ხარჯებთან მიმართებაში, იმიტომ რომ თბოსადგურები ძალიან გრძნობიარე არიან კურსთა სხვაობაზე, იქიდან გამომდინარე, ჩვენ ვყიდულობთ იმპორტირებულ გაზს, რომელსაც მერე უკვე დოლარშია ეს ყველაფერი იცით თქვენ ფასი დაფიქსირებული. გამომდინარე ჩვენი ხედვა გრძელვადიანი, რომ კომისიამ გადახედოს თვითონ მეთოდოლოგიას და უფრო მყისიერად შეიძლება იყოს ყოველთვიური, ასე ვთქვათ, სქემით ხდებოდეს კორექტირება ტარიფის და არა დაუშვათ 6 თვიანი ან 1 წლიანი, რაც აქამდე იყო, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში კომპანიებისთვის მინდა გავწმუნოთ, რომ ერთნაირად პრობლემაა როგორც კურსის ვარდნა, ასევე გამყარება. იქიდან გამომდინარე, რომ ეკონომიკის სამინისტროს ჯერ კიდევ არ აქვს დამტკიცებული ელექტროენერგიის სიმძლავრის ბალანსი, ხვალ გახდება, როგორც უკვე გაიგეთ, თბოსადგურების წარმოების ტარიფი ცნობილი, რაც შეეხება კურსთა შორის სხვაობას. CMX-ის წევრი გიორგი ფანგანი განმარტავს, რომ ამ ეტაპზე არსებული ინფორმაციით ლარის გაცვლითი კურსი სავარაუდოდ დიდ გავლენას თბოსადგურების ტარიფებზე არ მოახდენს და შესაბამისად ისინი 1 წლით იქნება ძალაში. გადაწყვეტილება დღეს არ იქნება მიღებული, გადაწყვეტილება იქნება მიღებული ხვალ ტარიფთან დაკავშირებით, რადგან სხვა იქნება წარმოდგენილი უკვე ელექტროენერგიის ბალანსები. შესაბამისად ჩვენ გვექნება შესაძლებლობა რომ იმსჯელოთ არა მხოლოდ გარანტირებული სიმძლავრის საფასურზე, არამედ თვითონ თბოსადგურის ელექტროენერგიის გამომუშავების ტარიფზეც. ერთიანად დამტკიცდება ეს ყველაფერი, თუმცა თვითონ მოსმენა განხილვები დღეს უკვე დავასრულეთ. CMX-ის ხდომა, როგორც მოგახსენეთ, ხვალ გაგრძელდება, რაც შეეხება სამომხმარებლო ტარიფებს, ეს 25 დეკემბერს გახდება ცნობილი. ელექტროენერგიის წარმოების ტარიფი ამ ეტაპზე მართლა თურისადმი, მაგრამ წიასწარი მოდულა არ უნდა გაიზარდოს, თუმცა შეიძლება გაიზარდოს დღესაც ვნახეთ, ეს არის გარანტირებული სიმძლავრის საფასური, თუმცა არა ყველა კომპანიის მიმართებაში, ერთ კომპანიას კლება ქონდა, მეორე კომპანიას დაახლოებით იგივე დარჩა, მესამე ცოტა, ანუ სხვა მოცემულობა გვაქვს, თუმცა კიდევ ერთხელ ყველაზე რაც შეეხება თვითონ ტარიფს, რა თქმა უნდა, დავუდგოთ ბალანსებს, რადგანაც სულ ორი ნაწილიდან შედება ტარიფი, ეს არის ხარჯი და ის შემდეგ იყოფა
გამომუშავებაზე და მოხმარებაზე. ანუ იმ ციფრებზე რაც არის ბალანსში მოცემული. ამიტომ იმ ციფრების გარეშე ვერაფერზე ვერ იმსჯერებთ. მარეგულირებელი კომისიის ხდომა ხვალ უკვე გაგრძელდება არა მხოლოდ ფოსადგურების წარმოების ტარიფების დადგენით, არამედ იგივე ენგურჰესისა და ვარდნილჰესების კასკადისთვის გახდება წარმოების ტარიფი ცნობილი, რადგან სწორედ ამავე მიზეზით გადაიდო წინაკვირას, როგორც თქვენ იცით უკვე ხდომა, რომ ეკონომიკის სამინისტროს დღემდე არ აქვს წარმოდგენილი სემეკისთვის ელექტროენერგიის სიმძლავრის ბალანსი. მადლობა, დავით ჯალაღონია საუბრობდა სემეკიდან საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. 2018 წელს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ბიუჯეტი 1 მილიარდ 260 მილიონიდან 1 მილიარდ 830 მილიონამდე იზრდება. ამის შესახებ რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ზურაბ ალავიძემ სასტუმრო რედისონში განაცხადა, სადაც ის მეგზევის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებას დაესწრო. მისი თქმით, ბევრი პროექტია დაგეგმილი. საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარე გიორგი სეთურიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. შუადღემ შვიდობის ბატონო გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. 40 მოდი მეგზევის დღით დავიწყოთ. 50-მეათე აღინიშნება უკვე საიუბილეოა 50-მეათეც. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით რა სახის შეხვედრა იყო რედისონში? იყო გარკვეული პრეზენტაციები და საომრობო გეგმებზეც საუბარი. მეგზევეთა ასოციაცია დღეს აღნიშნავდა თავის 50-მეათე პროფესიულ დღესასწაულს და ჩვენ ეს გამოვიყენეთ იმისათვის, რომ პირველ რიგში მიგველოცა მათთვის და მე გავაკეთებინა ანალიზი იმისთვის, თუ რა გაკეთდა 2017 წელს, როგორ ვემზადებით და როგორ ვახორციელებთ წინა სამუშაოებს იმისათვის, რომ ის გამოწვევები, რაც ჩვენ გვაქვს მომავალი 3-4 წლის განმავლობაში, იმაც შევხვდეთ მომზადებული. 2017 წლის განმავლობაში როგორია ციფრები და სტატისტიკა? ჩვენ დასაწყისში წლის ვისაუბრეთ დაგეგმილ პროექტებზე, რა პროცენტით არის შესრულებული გეგმები 2017 წლის? 2016 წლის ბიუჯეტი 530 მილიონი იყო, 2017 წლის ბიუჯეტმა უკვე 850-ს გადააჭარბა და ახლობით 860-ზე გავალთ საბოლოო ციფრი ეს იქნება. აქ ძირითადად იყო გამახვილებული ყურადღება, რა თქმა უნდა, პროექტირებებზე, მიმდინარეობს დაპროექტება იმ მნიშვნელოვანი გზების, რომელიც მთავრობის 4 პუნქტიანი გეგმის მიხედვით. მაგალითად, აი რომელი გზის პროექტი მიდის ახლა პროცესში? ეხლა პროცესშია დავიწყებ დასავლეთიდან ბათუმის სარფის მიმართულება. პროცესში არის გრიგოლეთი-ფოთი, პროცესშია ფოთის ახალი ხიდი, ასევე რიკოთის 4 მონაკვეთი. რიკოთის რაღაც ნაწილი დასრულდა, ხო? ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთება იყო გარკვეული. დასაბუთება დიდი ხანია დასრულდა, ეხლა უკვე დეტალურზე გადავდივართ და გაზაფხულზე ჩვენ დავიწყებთ უკვე სატენდერო პროცედურებს, ასე რომ წლის ბოლომდე 4-ვე მონაკვეთზე 53 კილომეტრზე გვეყოლება კონტრაქტორი. ანუ 2018 წლის ბოლომდე დაიწყება სამუშაოები, ხო? კონტრაქტორი გვეყოლება, მერე უკვე სამობილიზაციო პერიოდი იქნება და ვინც მოასწრებს, რა თქმა უნდა, დაიწყება. მიმდინარე პროექტებზე 2017-ში რა პროექტები დასრულდა და რა პროექტები მიმდინარეობს, რაც გადაინაცვლებს 2018-ში დასრულდება. არის ბაკურციხე-გურჯაანის შემოვლითი გზა არის, რომელიც 2018-ში უნდა დასრულდეს. ქაროსნულ ავტომაგისტრალზე დასრულდა ზესტაფონის მონაკვეთი 15 კილომეტრიანი გახსოვთ ალბათ. ასევე დასრულდა ზემოუსიაურამდე 5 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელზეც ჯერ არ არის მოძრაობა, გამომდინარე იქიდან, რომ ზემოუსიაური ჩუმათელეთის მონაკვეთი უკვე მონაკვეთზე დაიწყო უკვე მშენებლობა, რომელიც მიგვიყვანს ფაქტიურად გვირაბამდე, რიკოთის გვირაბამდე. ასევე დასრულდა ბევრი ადგილობრივი მნიშვნელობის გზა და რეაბილიტაციის პროექტებმა წინა წელს მარტო 176 მილიონი შეადგინა. რაც შეეხება მშენებლობა რეაბილიტაციის მუხლებს, მომავალ წელს 100 მილიონით გვეძდება, ეს ძირითადად ხდება მსოფლიო ბანკის მიერ გამოყოფილი თანხების დაზოგვის ხარჯზე, ანუ მთავრობა დამატებით ამისთვისაც წარიღებს და დაახლოებით 15 გზა არის, ეს 15 გზის რეაბილიტაცია გაკეთება და დასაზრულია უკვე თუ კი ბატონო, ამის ჩამონათვალს მე მოგაწვდით, როგორც კი პროექტირება დასრულდება, საინტერესო გზები არის ძალიან და ახალი რეგიონალური დამაკავშირებელი არტერიები ჩდება რუკაზე, რაც ეკონომიკას
საკმაოდ წარადგება. დიახ, 2018 წლის ბიუჯეტშიც ასე თქვა ჩადებულია, რომ საგზაო ინფრასტრუქტურა საკმაოდ მილიარდზე მეტი დაიხარჯება. მილიარდ 310 მილიონია დაგეგმილი მომავალ წელს. ხო, ათვისება 860 მილიონი იყო 2007 წელს, 2017 წელს უკაცრავად 2016-ში 16 შედარებით გაზრდილი იყო ეს მაჩვენებელი. რა პროექტებზე იქნება ძირითადად მიმართული? მთავარი ასე ვთქვათ არის იმ პროექტების დაგეგმარება, რომელიც 2019 წლიდან დაიწყო მშენებლობა. ეს არის ძირითადი ნაწილი თანხებისა, რაც 2018-შია გამოყოფილი. 2018 წელს 4 პუნქტიანი გეგმის მიხედვით რა პროექტების დაიგეგმა 900 მილიონზე მეტი დაიხარჯება ამ პროექტებში. მხოლოდ ამ პროექტებში. ანუ ჩქაროსნული ავტომაგისტრალი და მთის გზების მშენებლობა. მოგახსენეთ რეაბილიტაციებზე 275 მილიონამდეა განსაზღვრული. ასევე ნაპირდაცვის კუთხით საკმაოდ აქტიურად მუშაობდა 19 მილიონზე გაგვეზრდება აქ ციფრი და შესრულდება ძალიან საჭირო. ნაპირდაცვის კუთხით აი საინტერესოა ეს ნაპირდაცვის სამუშაოები, ძალიან ისეთი სენსიტიური თემაა ყოველ შემთხვევაში მოსახლეობისთვის, ვისაც აქვს ეს პრობლემები, ასევე საგზაო ინფრასტრუქტურისთვის, სადაც თქო პრობლემაა, როდესაც მდინარეები და ასე ვთქვათ ღელები დიდდება. ნაპირდაცვის სამუშაოებზე 2017 წელს რა თანხები დაიხარჯა, დამდეთ პრიორიტეტულია ზოგადად აი ეს მიმართული. ნაპირდაცვა მართლა ძალიან სენსიტიური თემა იყო სუმუნდამ, დაახლოებით 5 მილიონამდე იყო ხოლმე განსაზღვრული წინა წლებში, მაგრამ დაახლოებით 2 მილიონი ნახევარი 3 მილიონი შესრულება ხერხდებოდა. ჩვენ 2017 წელს 15 მილიონიანი შესრულებით დავასრულებთ, ანუ ყველა ის პროექტი და მოთხოვნა რაც იყო შესრულდება და მომავალ წელს როგორც გითხარით 19 მილიონამდე სამუშაოები ჩატარდება და დაცული იქნება ის ქონება, მიწები და ნაპირები, რომელიც აუცილებელი არის რომ დავიცვათ ტიქისაგან. კი ბატონო, დიდი მადლობა. გიორგი საეთურიძე საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ ულოცავ მეგზევების დღეს ყველა ადამიანს, ვინც ამ სფეროში არის ჩართული, ვინც არის ამ სფეროსთან დაკავშირებული. რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით საინტერესო თემებით და სტუმრებით. დროებით. გავბრუნდით TV პირველის და რადიოების თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერში და ენერგეტიკის თემით განვაგრძობთ გამოშვება. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის მმართველთა საბჭოს თავმჯდომარე სულხან ზუმბურიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. შუადღე მშვიდობის ბატონო სულხან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში ინვესტიციებზე მინდა კითხოთ, რომელიც 587 მილიონ 945,172 ლარს შეადგენს, ასე დაამტკიცა სემეკმა ჯამური მოცულობა. ეს ინვესტიციები სად წავიდა, ასე ვთქვათ, რა პროექტებში დაიხარჯა, როგორ იყო 2017 წლის დაგეგმილი პროექტები და რა დოზით შესრულდა ის უკვე დღევანდელი მონაცემები. დიახ, ჩვენ დაახლოებით 9 მილიონზე მეტი ინვესტიცია დავამტკიცეთ, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მარტო ამას 9 მილიარდზე ბოდიში მეტი ინვესტიცია დავამტკიცეთ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მარტო ამას ვხარჯავთ. ეს არის რაც სემეკმა აღიარა, როგორც ინვესტიცია, ამაზე გაცილებით მეტია, რომელსაც ჩვენი მოგებიდან ვახორციელებთ. დაახლოებით მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით 700 მილიონზე მეტია ჯამში ინვესტიცია. ეს არის 3 წლის ინვესტიცია, დაახლოებით ყოველ წელს ჩვენ 170-დან 180 მილიონ ლარამდე ვხარჯავთ. წელს მაგალითად განვახორციელეთ დაახლოებით 160 მილიონის ინვესტიცია და რამოდენიმე მაღალი ძაბვის ხაზი დავასრულეთ. უნდა გამოვარჩიოთ მაგალითად ბათუმი ახალციხის მიმართულება, სადაც ჩვენ ბათუმიდან ხაზი ავაშენეთ შუახევის ჰიდროსადგურამდე და შევაერთეთ ეს ჰიდროსადგური. იცით რომ შუახევის ჰიდროსადგური დაახლოებით 180 მეგავატის სიმძლავრის ელექტროენერგიას გამოიმუშავებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის იმ პირობებში, რომ იცით რომ მოხმარება ისდება. მოხმარების მონაცემებთან დაკავშირებით ვიცით რომ არის ზრდა, კონკრეტული მონაცემები რომ გითხრათ, აქედან გამომდინარე თქვათ არაერთი ექსპერტის სფეროში ჩართული ადამიანს საუბრობს იმაზე, რომ შესაბამისად იზრდება ასე თქვათ ქვეყნის ენერგოუსაფრთხოებაზე მოთხოვნაც, იმიტომ რომ მოხმარების დასთან ერთად იზრდება დამოკიდებულება იმპორტირებულ ენერგიაზე. თქვათ აი ამ რეალურად არის თუ არა ეს მთავარი გამოწვევა სახელმწიფო ელექტროსისტემაში? ეს არის ზუსტად მთავარი გამოწვევა. ყველა ის პროექტი, რასაც ვახორციელებთ და ჩვენ ახლა ინვესტიციებზე რაზეც საუბრობდით, ზუსტად მიმართულია იქითკენ, რომ ჩვენ ახალი გენერაციის წყაროები მივაერთოთ ჩვენს ქსელთან და ამით შევამციროთ ის დამოკიდებულება, რაც ჩვენ გვაქვს. მაგალითად, წელს ჩვენ
1 მილიარდით მეტი ენერგია შემოვიტანეთ და ჯამში ჩვენმა იმპორტირებულმა ელექტროენერგიამ შეადგინა 1.5 მილიარდი. შედარებისთვის შარშან ჩვენ მქონდა 9.5 მილიარდი კილოვატ-საათის იმპორტი, წელს ეს მოცულობა გაიზარდა. რატო გაიზარდა? გაიზარდა იმიტომ, რომ გაიზარდა მოხმარება 8.5%-ით გაიზარდა წელს მოხმარება. 8.5% გენერაცია აისახა ეს გაზდილი მოხმარება იმაში, რომ იმპორტი გაიზარდა. პროპორციულად როგორ მიცქვეთ 8.5% გაიზარდა მოხმარება. გენერაცია ამ დროს რამდენით გაიზარდა? ანუ გენერაცია სამწუხაროდ იცით, რომ სამწუხაროდ ძალიან კაპიტალტევადი პროცესია და ვადაში არის გაწერილი და მოხმარება თუ 1 წელიწადში უცბად გაიზრდება, ამის დაბალანსება ხდება მხოლოდ იმ ხარჯზე, რომ კონდეს ჩვენ იმპორტირებული ენერგია. ამ კუთხით არ არის ცუდი ვითარება, ჩვენ გვაქვს საკმაოდ დივერსიფიცირებული წყაროები იმპორტისთვის, შეგვიძლია რუსეთიდან, აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან შემოვიტანოთ და გააჩნია სად არის ფასი უკეთესი, იქიდან ვახდენთ ხოლმე იმპორტს. ხო, მაგრამ მაინც დამოკიდებულება თვითონ ეს პროცესი, დამოკიდებულების პროცესი, ესეთ როდესაც თქვენ წარმოიდგინოთ 11 მილიარდია ჩვენი ასე ვთქვათ გენერაცია და 12 მილიარდი იყო დაუშვათ მოხმარება, ხო? და ეს ყოველ წელს მზარდია და ყოველ წელს უფრო და უფრო მეტი ენერგია იქნება საჭირო შემოვიტანოთ. და ამისთვის არის საჭირო ზუსტად ის 2018-ში რა პროექტებია დაგეგმილი წინასწარ ჩვენ ვახორციელებთ, დავამთავროთ ბათუმიდან ახალციხემდე შემაერთებელ ხაზს, მეორე პროექტი გვაქვს, რომელიც არის დარიალ-ჰესთან მიმართებაში, ჩვენ ქსანიდან სტეფანწმინდამდე ვაშენებთ მაღალი ძაბვის გადამცემ ხაზს, თითქმის დასრულებულია ეს პროექტი და მომავალ წელს შევა ექსპლუატაციაში, ამით კიდე 109 მეგავატი ენერგია დაემატება ჩვენ სისტემას. ასევე მომავალში ჩვენ გვაქვს ბანკებთან ერთად მოლაპარაკება და რამოდენიმე რეგიონში ვიწყებთ ფართომასშტაბიან მშენებლობებს, ეს არის გურია, ეს არის სვანეთი, ეს არის რაჭა და კახეთი. ბიუჯეტი რა არის? დაახლოებით ჯამში ჩვენ გვაქვს 350 მილიონი ევროს ბიუჯეტი, მილიარდ ლარზე მეტი. და ამ პროექტებს ჩვენ განვახორციელებთ შემდეგი 3 წლის განმავლობაში. ანუ 2018-დან დაიწყება და დიახ, აბსოლუტურად ვეგა წელს მიმდინარეობს ტექნიკურ-ეკონომიკური შესწავლა, ახლა ვამთავრებთ ამ პროცესს ჩვენ, მომავალ წელს დაიწყება სატენდერო პროცესი და 2019 წლიდან აქტიურ ფაზაში გადავა და 2021 წელს დასრულდება. აქ არის გათვალისწინებული როგორც შიდა საჭიროებისთვის ხაზების მშენებლობა, რომ გაძლიერდეს სისტემა და აღარ მოხდეს დაუშვათ ავარიების შემთხვევაში, მალევე მოხდეს აღდგენა გაზდილი ელექტროენერგიის მოხმარების პირობებში, ასევე უმეტესწილად ეს პროექტები არის მიმართული იქითკენ, რომ ახალი გენერაციის წყაროები შევაერთოთ ჩვენ ქსელთან. კი ბატონო, ბატონ სულხან, სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს, თუმცა მოგვეცემა დარწმუნებული საშუალება, რომ ჩვენი პროექტების ფარგლებში ამ თემებზე ვისაუბროთ. სულხან ზომბურიძე იყო საქმის კურსტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის და წარმატებები საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემას. და მიმდინარე წლის ნოემბერში წინა თვესთან შედარებით საარსებო მინიმუმი ლარი და 70 თეთრით გაიზარდა, კერძოდ სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით. ნოემბერში შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი 175 ლარს და 70 თეთრში ადგენდა, ოქტომბერში აღნიშნული მაჩვენებელი 174 ლარი იყო შესაბამისად. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გასულ თვეში შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი 14 ლარი და 30 თეთრით არის გაზრდილი. კერძოდ 2016 წლის ნოემბერში იგივე მონაცემი 161 ლარს და 40 თეთრში ადგენდა. ეკონომიკის დოქტორი ირაკლი მაკალათია გვერდება პირდაპირ ეთერში. შუადღე მშვიდობის ბატონო ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ტრადიციულად ასე ვთქვათ, ჩქარა უნდა წავიდეთ სტატისტიკის მონაცემების ანალიზში. როგორია სტატისტიკის სამსახურის მიერ გამოქვეყნებული მონაცემები? ვიცით, თქვა თქვენ რა პრობლემებზე საუბრობთ ხოლმე, როცა საარსებო მინიმუმს ეხება საქმე, მაგრამ რამდენად დამაკმაყოფილებელია თქვა ეს შედეგი ნოემბერში, რაც მივიღეთ. დიახ, პირველ რიგში მოგესალმებით თქვენს მაყურებლებს. რაც შეეხება აღნიშნულ მაჩვენებელს, ნოემბერში საარსებო მინიმუმის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი, მის მაქსიმალური მნიშვნელობა დაფიქსირდა და სხვა თვეებთან შედარებით ეს არის ყველა ის მაჩვენებელი, რაც უსწრებს სხვა თვის მაჩვენებლებს. და ეს საარსებო მინიმუმის ზრდა მთლიანად ასე ვთქვათ, დამოკიდებულია ფასების დაზზე, ინფლაციასთან და კერძოდ სასურათო ჯგუფში ფასების ზრდასთან. ანუ მთლიანად გავლენას ახდენს საარსებო მინიმუმის ზრდაზე. ანუ საარსებო მინიმუმის ზრდაზე არ მოქმედებს მოხმარების მოცულობის ზრდა. არამედ მოხმარების მოცულობა იგივე რჩება, ანუ ის
40 დასახელების პროდუქტი, რომელთა დღიური კილოკალორიის ნორმა შეადგენს 2300 კილოკალორიას, ხოლო ფასები იზრდება და შესაბამისად იზრდება მოხმარება საერთოდ 0-0-ია გავლენა მოხმარებას საარსებო მინიმუმის. ანუ მოხმარება არის უცვლელი და როცა ყოველთვიურად ხდება საარსებო მინიმუმის ზრდა თუ ცვლილება, ეს დამოკიდებულია მხოლოდ და მხოლოდ ინფლაციაზე და სასურსათო ჯგუფში ფასების ცვალებადობაზე. სხვა მხრივ, ასე ვთქვათ, საარსებო მინიმუმის ზრდა, სხვა, ასე ვთქვათ, პოზიტიური ნიშნულობა არ გააჩნია. მხოლოდ და მხოლოდ ფასების ზრდა. აი, ყველაზე თვალში საცემი ზრდა, ასე ვთქვათ, იყო სექტემბრიდან ოქტომბერში რომ გადავედით 174 ლარზე ავიდა 168 ლარიდან. შესაბამისად იყო თუ არა მოლოდინო ნოემბერში გაიზრდებოდა, მით უმეტეს იქიდან გამომდინარე რომ ინფლაციის მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია, მიზნობრივზე მაღალია და შესაბამისად ეროვნულ ბანკმაც იმის გათვალისწინებით რომ სამხედრო ფასები გაიზარდა, მიიღო მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების გადაწყვეტილებაც. დიახ, რა თქმა უნდა, მოლოდინი იყო, იმიტომ რომ მოლოდინი იყო პირველ რიგში ფასების ზრდაზე, სასურსათო ჯგუფში ფასების მატებაზე, შესაბამისად მოლოდინი იყო ის, რომ გაიზრდებოდა საარსებო მინიმუმი. საარსებო მინიმუმის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი ხდება ზაფხულის პერიოდში, ეს არის ივლისი-აგვისტოს თვის პერიოდი, სადაც შესაბამისად სხვა პროდუქტებზე არის დაბალი ფასები, შესაბამისად ვიღებთ საარსებო მინიმუმის დაბალ მნიშვნელობას. და აქ კიდევ ერთხელ უნდა გავიმეოროთ საარსებო მინიმუმის გაანგარიშების მეთოდოლოგია ის, რომ 70-30%-ზე 70% უჭირავს მინიმალურ სასურსათო კალათას, 30% არასასურსათო კალათას, შესაბამისად დგება პროპორცია, ითვლება მხოლოდ და მხოლოდ სასურსათო ჯგუფის ღირებულება, პროპორციით გამოდის არასასურსათო ჯგუფის ღირებულება, შემდეგ იკრიბება და ვიღებთ საარსებო მინიმუმს. შესაბამისად, მხოლოდ და მხოლოდ, ასე ვთქვათ, პროდუქტებზე, სურსათის პროდუქტების გაანგარიშების შედეგად ვიღებთ საარსებო მინიმუმს და აქ ისიც უნდა ვთქვათ, რომ აი ინფლაცია სასურსათო ჯგუფში თუ 7.5% იყო დაფიქსირებული ნოემბრის თვეში საარსებო მინიმუმი გაზრდილი არის 8.9% და გაზრდილი არის მხოლოდ და მხოლოდ სასურსათო ჯგუფის ფასების დის შედეგად. ანუ დაბალ შემოსავლის მქონე ადამიანებში ინფლაცია უფრო მეტად იქნება და უფრო მაღალი ინფლაცია ასე ვთქვათ, ურტყამს ის პროცესი, რომელიც ახლა მიმდინარეობს. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. ირაკლი მაკალათია საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. გადაცემის ბოლოს ახლოვდება ახალი წელი და კომპანიები, რომლებიც ტრადიციულად სიურპრიზებით ანებიურებენ თავიანთ მომხმარებელს, წელსაც გამოირჩევიან სიახლეებით. ერთ-ერთი მათგანია საცხოვრებელი კომპლექსი დირსი, რომელმაც დეკემბერში კომპლექსის მაცხოვრებლებს არა მარტო საახალწლო სიურპრიზები, არამედ ახალი ინფრასტრუქტურული სიახლეებით შესთავაზა. დეტალები ვნახოთ ჩვენ სიუჟეტში, გიტოვებთ სიუჟეტს და გემშვიდობებით საღამოს 22 საათს და 45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. დროებით. კომპანია AS Georgia საცხოვრებელ კომპლექს დირსში სპეციალური საახალწლო აქციის ტრადიციას წელსაც აგრძელებს და იმ ადამიანებს, ვინც წინა საახალწლო პერიოდში, კერძოდ კი 2017 წლის 31 დეკემბრის ჩათვლით კომპლექსში ბინას შეიძენს, დაუიწყარ სიურპრიზებსა და გრანდიოზულ გათამაშებას უმზადებს. გათამაშებაშია ისეთი სოლიდური პრიზები, როგორიც არის ავტომობილი Toyota Corolla, ტექნიკისა და ავეჯის სოლიდური ვაუჩერი, MacBook-ი, საგზური ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში და მრავალი სხვა პრიზი. ასევე მოქმედებს სპეციალური შეთავაზება ემიგრანტებისთვისაც. პირველადი შენატანი 30%, ხოლო დარჩენილი თანხა გადანაწილდება 2 წელიწადზე. დეკემბერი ჩვენთვის ორ მაგაცა სიხარულოა, რადგან ყოველწლიური გათამაშება და აქცია დირსისთვის უკვე ტრადიციად იქცა, უკვე მეორე წელია ვათამაშოთ და მომავალშიც ესე გაგრძელდება. ეს ყველა პრიზი განკუთვნილია იმ მყიდველებისთვის, რომელიც დეკემბრის თვეში შეიძენენ ბინას და გათამაშება მოხდება კონკურსის გზით, რომელსაც 5 იანვარს გრანდიოზულ ღონისძიებაზე იგივე ტერიტორიაზე უკვე გავამხელთ. კომპანია AS Georgia საცხოვრებელ კომპლექს დირსში მუდმივად ავითარებს ინფრასტრუქტურას და სწორედ ინფრასტრუქტურული კუთხით გასულ კვირას კომპანიამ კომპლექსის მომხმარებლებსა და ზოგადად ისნის რაიონის მაცხოვრებლებს მორიგი სიახლე შესთავაზა. დირსის ტერიტორიაზე გაიხსნა იტალიური კაფე-კანტინა, რომელიც უმაღლესი ხარისხის მომსახურებასა და პროდუქციას შესთავაზებს მომხმარებლებს. გვექნება ძალიან კარგი საღამოს პროგრამა, მასწავლებელი უნიკალური ჩამონთვალი პიცების, რომელიც არის დღეს 18-იც არის და იქნება ალბათ 25-მდე. სულ განსხვავებული ასორტიმენტით, არა ტიპიური კლასიკური ჩამონათვალით, არამედ ცოტა ისეთი განსხვავებული იტალიური, ასე ვთქვათ, როგორც თაჩით პროდუქტები. მესამე
კაფე არის კანტინასი დედაქალაქში და გაიხსნა ჩვენ რაიონში. რა თქმა უნდა, ჩვენ ეს არის სრული უცხოური კაპიტალი, ინვესტიცია, რაც ძალიან მისასალმებელია. გაბრიელ სალოს ეს პირველი მსგავსი ადგილია, მაგრამ ჩვენ გვაქვს არაერთი ბრენდი კაფის და ბისტროს სახით, რაც ძალიან მიხარია, რომ ალბათ 2018 წელს გვექნება მსგავსი სიახლეები რა. დირსის პროექტის განხორციელების ამ ეტაპზე თქვენ გელოდებათ გამწვანებული უბანი, 4000-ზე მეტი ხემცენარე, მანქანებისაგან თავისუფალი საფეხმავლო ზონა, ბულვარი, 9 კილომეტრიანი ველობილიკი, 3 მოედანი, კერძო საბავშვო ბაღი და იტალიური კაფე, ასევე არაერთი განსხვავებული დანიშნულების ზონა. კომპანია AS Georgia უკვე 7 წელია ზრუნავს დირსის მაცხოვრებლებისათვის მშვიდი და კომფორტული გარემოს შექმნაზე.